საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი კარელეთში ოლიმპიური ჩემპიონის ლაშა შავდათვაშვილის ოჯახს ესტუმრა. პრეზიდენტმა შავდათვაშვილის მშობლებს შვილის წარმატება მიულოცა, თავად ოლიმპიურ ჩემპიონს კი, რომელიც ლონდონში იმყოფება, ტელეფონით ესაუბრა. 20 წლის ქართველმა ძიუდოისტმა ლონდონის 2012 წლის ოლიმპიადაზე ქართულ დელეგაციას პირველი ოქროს მედალი მოუპოვა. ქართულმა სპორტსმენმა ოლიმპიადაზე 4 შეხვედრა იპონით მოიგო და ფინალში გავიდა. შავდათვაშვილის მეტოქე ფინალში 31 წლის უნგრელი ძიუდოისტი მიკლოს უგვარი იყო. დიოცავ კიდე ერთხელ და ძალიან მაგარი ოჯახი ყავს და ეხა მივხვდი რამე რად მოახერხე გამარჯობა შემცდომთა ერთად ვართ კიდე აქა და ბიძაში